Ეკალიძის ქუჩის ხმაურიანი გამოსახლების დროს დაკავებულების საქმეებზე სასამართლო მსჯელობს. ცოტა ხნის წინ ადმინისტრაციული წესით დაკავებულთა ნაწილს მოსამართლემ 2000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა, განხილვების ნაწილი კი გადაიდო. Გამოსახლებული ოჯახის წევრები კი ამბობენ, რომ ღია ცისქვეშ რჩებიან და წასასვლელი არ სადაქვთ. მათი ავეჯი, საყოფაცხოვრებო ტექნიკა, წიგნები და სხვა პირადი ნივთები აღსრულების პოლიციამ ქუჩაში დატოვა. Დაზარალებულები, რომლებიც ცდილობენ გადაწყვეტილების მიმღებებს მიაწვდინონ ხმა, ყვებიან, რომ ცოტა ხნის წინ მათ უმრავლესობის წევრმა მიხეილ ყაველაშვილმა ჩაუარა. Ოჯახმა დეპუტატთან გასაუბრება სცადა, თუმცა პასუხი ასეთი მიიღო: მე რა შუაში ვარ, მე რიგითი ვარ და მხოლოდ სპორტი მეხება. Რა სიტუაცია ახლა ადგილზე და რას აპირებენ გამოსახლებულები, მათ გიორგი კვიჟინაძე ესაუბრა. Ura, mea ha, vim copii care călizis, cu ceaze sore din corpus tân, sădat scușin, săidanat scușin, gamu asaclis, xatia șulebis. Ojachim, bat cu un xeda u tăt gilzera situația, mati pira din iutebi, mai choris avegi, tehnica, cine bi coala periaris garit gamu tânili, rogort să, cu un gweb nebi an xatia șulebi, ganat gure bulia, is cine bi romle bi ciro, mati sac utreba dar romeli cine xeboda, mat sacși, mai choris unicaluri namușe urebi, cine corts minda, romeli Sari Chubina Shulis Namushever da Ahlat Stilobe, Hatia Shulebirom, Kadar Chenili Newtebirom, Melitz Gadaur Chahsrulebis, Policia Stararis, Tazia Nebuli, Araris Tazia Nebuli, Is Newtebi, Gadar Chionda Ukwe, Isedat Korum, Ahar Mohtes, Mati, Tazia Neba, Zedmetatan, Signebzet, Saubrot, Machuris. Ahar Mohtes, Mati, Tazia Neba, Zedmetatan, Hot, ce nu s-a obrit? Ojachis sa ureps, romlebic, ați haideberom, sotahnisin, ceaiaram, srulia ce-mi trăvit, cartul lui s-a mizit deputat, m-am mihail Kavila Shulma, romel sa arapirem, da, romel gacere bulicoda, gasa ubreboda, hatia șulebic, ojach, stumca is, și a ceres, mokala ke, madamas, izulebit mohta, amadamia neptan, gasa ubreba, s-a interesoiho, sitrobi romelic, deputat, m-am Kavila Shulma, Utra matrum, is araper șuașia, mas araperia reheba, is aris rigitidam, holod, sporti eheba, tumca, tu sporti eheba, holod, Mihail Kavila Shul, șegaxenetrum, is rusulic anonis, erterti, inițiatori, da, autori aris. Mihail Kavila Shul s-a sevest, hoves, hatia șuleb marom, șesulic, corpus is sadar bazoși, da, sakuta ritualite naha, tu ras situația, tumca, Kavila Shul ma, arisurua, corpus și șesua, da, sakuta ritualite naha, rand gomare. Ba ახლა კეკელიძის ქუჩაზე. Შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ხატიაშვილების ოჯახის განცხადება. Ai să ne atacăm ისეთი სიძულვილი, როგორ აქვს წიგნის ბავშვობიდან, რომ ყველა წიგნი დახიეს, ვერ გამოყარეს, დახიეს და იფერნება. Ან კომოდო და ნიკოშვილი, გიორგი ჩუბინაშვილი, იცი ან ალბათ ვინ იყო გიორგი ჩუბინაშვილი. Მე მიკურს, რომ აი ეს რატო უნდა გინდოდეს ადამიანს, რომ მოგიწონ, როცა აი ეს მაინც თავდახრილი და შერცხვენილი ბრუნდები მესამეთ, ხო კაცი, ამ ხალა პირობები. Ეხა მოხდა ძალიან ისეთი რაღაცა უცნაური ამბავი, ერთ-ერთი მაგათი დეპუტატი მიხე Aia cum odio, da, garbo dar unde da, da la parakeba, ma ne mira cum mi-ar fi ce mi-ți le-am. Meu sporti meheba, ha medzan meheba, meu sporti cargati, o sa cartolu și sa cveruța. Sporti, gata, gebe, ma ne-ți igni, ho geheba, cultura, ho geheba. Tolu, rușie mă dimit, rușie intoalit, na ho, arapri tarșe mă umqua. Ho de mere eseni, bușie mă virbine, meti tunde gamu, utane de vaciuene. Te șeți uhta, zali, anare, nu meci o banche, salim, cum de meci sa martuiesc bine. Როგორც კეკელიძის ქუჩაზე საცხოვრებელი სახლიდან გამოსახლებული ადამიანები ამბობენ, ისინი სამართლებრივ ბრძოლას დაიწყებენ და არ გაჩერდებიან იქამდე, სანამ სამართალს არ მიაღწევენ. Მე შეგახსენებთ, რომ აღსრულების პოლიციამ გუშინ დაიწყო კეკელიძის ქუჩაზე ხატიაშვილების ოჯახის გამოსახლება და ამის პარალელურად მიმდინარეობდა საპროტესტო აქცია, სადაც 20 ადამიანი დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა, 5 მათგანის სასამართლო პროცესი გუშინ გაიმართა და სამის შესახებ გადაწყვეტილება მოსამართლემ დღეს გამოაცხადა, ორ მათგანს 2000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. მოსამართლე ირაკლი ჩიკაშუამ, რაც შეეხება სხვა დაკავებულებს, ისინი უკვე გათავისუფლებული არიან. Ორი ადამიანი რჩება პატიმრობაში, რომელთა წინააღმდეგაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა. Მათ ედავებიან აღსრულების პოლიციის ავტომობილის დაზიანება. Ჯერჯერობით მათ ბრალი ოფიციალურად არ აქვთ წარდგენილი, სავარაუდოდ დღეს
Ghesan, Hual Mohteba, Pralis Ardgenada, Savraudut, Hual Vigai Marteba, Ukwea, Kotihonis, Bishepar de Bisak, Sasa Marton Pcheloba, dat Snobiliarom, dat Susum Hare, Dak, Enepsuam, Gumobasum, Dak, Avebule Bismimart, Kamuk, Enebuli Ignas, Olazem, Subuki, Kotihonis, Bada, Isini Gata, Visupt, Nempatim Robita. Ჩვენი ორგანიზაცია იცავს გუშინ კეკელიძის ქუჩაზე გამოსახლებასთან დაკავშირებული მოვლენების დროს 10 პირს, რომელიც ადმინისტრაციული წესით იქნა დაკავებული, ხოლო 2 პირს, რომლის მიმართაც გამოძიება არის დაწყებული. დაკავებული 10 პირიდან 3 აფიქსირებდა პოზიციას სამართალდამცავების მხრიდან ჩადენილ სავარაუდო დანაშაულზე, რასთან დაკავშირებითაც ინფორმირებულია როგორც ახალხო დამცველის აპარატი, ისე სპეციალური საგამოძიება სამსახური. Mașinile de gras, კეკელიძის ქუჩაზე, საცხოვრებელი კორპუსიდან, სახლიდან, გამოასახლეს, ხატიაშვილების ოჯახი, დაიწყო სამოქალაქო საზოგადოებამ და იურისტებმა, მათ შორის ასევე პოლიტიკოსებმა საუბარი იმაზე, რომ უნდა გამოცხადდეს მორატორიუმი და შეიცვალოს კანონმდებლობა და ის იყოს უფრო ჰუმანური ადამიანებზე, რომლებსაც აქვთ მაღალ პროცენტში სესხი იმისათვის, რომ მოქალაქეები ზამთარში ღია ცისქვეშ არ დარჩნენ. Георги Мадлоба, Георги Клижинадзе საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Самокалко საზოგადოების ნაწილი გამოდის ინიციატივით გამოცხადდეს მორატორიუმი გამოსახლებაზე. Ამბობენ, რომ კეკელიძის ქუჩის შემთხვევა მაჩვენა ძირეული ცვლილებების საჭიროება. Იდეას იზიარებს ოპოზიციის ნაწილი. Რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას, გადახსნით იპოთეკით დატვირთულ ქონებაზე მორატორიუმის შესახებ ინიციატივა მართლმა პარტიამ ჯერ კიდევ 2013 წელს წარადგინა პარლამენტში, მაგრამ კანონპროექტს მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი არ დაეთანხმა და მისი განხილვა ამის შემდეგ აღარ გაგრძელებულა. Ეს არის ოლიგარქიული მართველობის ფორმის შედეგი. Გამოსავალი არის საბანკო სექტორში კონკურენცია, დაბალი საპროცენტო განაკვეთები, ევროკავშირში გაწევრიანება, რაც ნიშნავს საპროცენტო განაკვეთების სამჯერ შემცირებას. Და ამის შემდეგ ადამიანებს ექნებათ შესაძლებლობა მოემსახურონ კრედიტს და არ იყვნენ ტყვეები. Ანუ ნი როდესაც უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ ერთადერთ საცხოვრისიდან ადამიანების გამოძება, გამოძევება ასეთი იძულების აღსრულების ფორმით ხდებოდეს, ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, თუ რამდენად არაჰუმანური არის კანონი და რამდენად არ არის ის მორგებული ადამიანზე. სისტემური პოლიტიკური კორუფცია ყვავის, რომელიც სხვათა შორის ბიძინა ივანიშვილმა დაადასტურა თავის 30 დეკემბრის სიტყვაში, ასეთი ქვეყნის ხელისუფლების მორალური უფლება არ გააჩნია ამ მსგავს ტიპის გადაწყვეტილებებზე. Უკვე რაიმე შესაძლებლობა არსებობს, რითაც შეიძლება უფრო მეტად შემსუბუქდეს, მაგალითად ამ მდგომარეობაში ყოფილი ადამიანების ყოფა, ბუნებრივია, რომ ეს საინტერესო შეიძლება იყოს, მაგრამ აი მორატორიუმისთვის რამდენად საფუძველი არსებობს, ეს მე არ ვიცით.